დაბრუნდით ეთერში, ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ კალათბურთის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე ბატონი კონსტანტინე თოფურია. სამომშვიდობისა ბატონო კონსტანტინე, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მოდით უშუალოდ კითხვებზე გადავიდეთ. რამოდენიმე დღის წინ სახელმწიფო აუდიტმა გამოაქვეყნა დასკვნა, რომელშიც შეტანილია ქალაქში მიმდინარე თუ უკვე დასრულებული სამშენებლო პროექტები. მოდით უშუალოდ დავიწყოთ მალთაყვის სანაპიროსთან. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს. რაც შეეხება მალთაყვის სანაპირო ზოლის კეთილმოწყობის პროექტს, მიუხედავად ჩვენი არაერთგზის მოწოდებისა, რომელიც ეხებოდა პროექტის მიმდინარეობის ხარვეზებს, მის ტემპს და სხვა უამრავ პრობლემებს, რომელიც ამ დროს დავიჩინა, მშენებელი ვერ აყვა ჩვენ ამ მუშაობაში და შესაბამისად მუნიციპალიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეეწყვიტა მათთან კონტრაქტი. საქმე გადაეცა საქალაქო სასამართლოს და მიმდინარეობს განხილვის პროცესი. პარალელურად ჩვენ შევისწავლეთ თვითონ პროექტის მიზანშეწონილობა იმ ფორმით, რა ფორმითაც პრესის გვაქვს. დარწმუნებული ვარ, ყველა დამეტახვება იმაში, რომ არსებული მდგომარეობით არც ერთი ფოთელი კვაყოფილი არ არის. არ არის კვაყოფილი არც ქალაქის ხელმძღვანელობა და არც მისი სტუმარი. ამდენად ჩავთვალეთ მიზანშეწონილობა, რომ დაგვეწყო ფიქრი მის შეცვლაზე, ზოგადად კონცეფციის შეცვლაზე. თან ამას ემატება ისიც, რომ მოგეხსენებათ, ქალაქში უკვე საპრეზენტაციოდ ამზადებენ მალთაყვის განვითარების რეგულირების გეგმას და გვინდა, რომ ეს მალთაყვის პროექტი შეესაბამებოდეს ამ გეგმას. ამდენად ეს ცოტა კომპლექსური საკითხი. მართალია დღეს სამუშაოები შეჩერებულია და მიმდინარეობს ასე ვთქვათ ხმელთაშორის დავა, მაგრამ ზოგადად განვითარება უნდა მოხდეს ისე, რომ მთლიან კონცეფციაში შეესაბამებოდეს ქალაქის განვითარებას. გარდა ამისა, ამ დასკვნაში შეტანილია აღმაშენებლის ქუჩის რეკონსტრუქციის დროს კორპუსების სახურავები, რომლის თავიდან გადახურვა მოხდა, თუმცა როგორც ჩვენ ნახეთ, დასკვნაში ეს ყველაფერი არის უხარისხოდ შესრულებული. კი, გავეცანით ამ საკითხსაც. სანამ აუდიტის დასკვნა მოვიდოდა ჩვენამდე, მანამ ყავდა ჩვენ სამხარეულოს ექსპერტი მოწვეული, მანაც შესაბამისი დასკვნა დაგვიდო. ჩვენ დაწყებული გვაქვს მუშაობა უკვე ხარვეზების დეტალურ გამოვლენაზე, დგებათ ეფექტური აქტი და უახლოეს მომავალში მშენებლობის სამსახურს, ქალაქის მშენებლობის სამსახურს ექნება უკვე სრულყოფილი სურათი, რა ხარვეზებია სახლების ზოგადად. მხოლოდ გადახურვაზე არ არის აქცენტი, აქცენტია მთლიან შეფუთვაზე სახლების იმ გრანიტის ფილებით, რომელიც დღეს გვაქვს სახეზე. მთლიან ხარვეზებზე ჩამოყალიბდებით დეტალურად და შემდეგ გამოაცხადებთ სამშენებლო სამუშაოებზე ტენდერს. თუმცა ეს ყველაფერი ქალაქის ადგილობრივმა ხელისუფლებამ ჩაიბარა. ამაზე რას გვეტყვით? მოხდა თუ არა მიღება ჩაბარების დროს ხარვეზები და დაფიქსირდა თუ არა შეცნობა? როგორც ჩემთვის ცნობილია, იმ დროსაც იყო მოწვეული ექსპერტი, რომელმაც შეამოწმა მოცულობები სამუშაოების, შესაბამისად სავარაუდოდ ამ ექსპერტის მონაცემების დამკვეთ მოხდა მიღება ჩაბარების აქტის გაფორმება მთავრობასა და გამკვეთ უფასოდ შემსრულებელ ორგანიზაციას შორის. თუმცა მე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ზუსტად უხარისხობის გამო შეწყდა ერთ კომპანიასთან ხელშეკრულება მთავრობა, იმ დროსაც შეუწყვიტა შემსრულებელს ხელშეკრულება და შემდეგ ერთფერდა მოლაპარაკებით გააგრძელა სხვა კომპანიამ უკვე სამუშაოები. ანუ როდის მოგვარდება ეს თითოეული პრობლემა, რომელიც აუდიტის დასკვნაშია დღეს? წლის განმავლობაში ყველა პრობლემას პასუხი უნდა გაიცეს. ეტაპობრივად. კარგი, დიდი მადლობა. მოდით გადავიდეთ კუნძულის სანაპირო ზოლის რეაბილიტაციაზე. როდის დაიწყება და დაახლოებით რა თანხებია გამოყოფილი? კუნძულის სანაპირო ზოლის რეაბილიტაცია, ეს იყო ხალხის დაკვეთა, მოსახლეობის თან ჩვენი სიმდიდრე ფაქტიურად არის ის, რომ ვართ ზღვისპირა ქალაქი და შესაბამისად ქალაქის მთავრობა ვალდებულია ისდროს ზღვისპირა სანაპირო ზოლის განვითარებაზე. დღეის მდგომარეობით არის მოცემულობა ასეთი, რომ რიგი პრობლემების გამო არსებულ ადგილას კუნძულის სანაპირო ზოლის მოქმედებაში ფანაობა არის შეზღუდული. ამდენად ჩვენ ვფიქრობთ მის განვითარებას უფრო ბულვარის მიმართულებით, საფეხმავლო ბულვარის, რომელსაც დაემატება საავტომობილო გზა და ველობილიკით.
შესაბამისად მოხდება ისეთი ობიექტების გათავსება, რომელიც შეეფერება სხვადასხვა საკურორტო ზონაში არსებულ ობიექტებს არქიტექტურული ნიშანთვისებებით. დაახლოებით რა ვადები დასჭირდება ამ პროექტს? პროექტირებაზე დავალება მეცემულია, ჩვენ განვიხილეთ პირველი ეტაპი, იყო საჯარო განხილვა მოწყობილი, შენიშვნები გადაუგზავნოთ საპროექტო ორგანიზაციას, ერთი კვირის ვადაში უნდა წარმოგვიდგინონ მათ შენიშვნებით გათვალისწინებული წინადადება და შემდეგ უკვე მიეცემათ მათ უფლებად დააპროექტო აღნიშნული პროექტი. მოდი დავაკონკრეტოთ თანხაც, თუ არის უკვე დადგენილი რამდენი დაიხარჯება? სავარაუდოდ 5 მილიონ ლარზეა საუბარი. და საიდან გამოიყოფა ეს თანხა? ეგ რეგიონული განვითარების ფონდის დაფინანსებით მოხდება, ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით, როგორც მოხდება ეტაპობრივად და სავარაუდოდ 2-3 წელიწადში უნდა დასრულდეს პროექტის მთლიანი მშენებლობა. ძალიან დიდი მადლობა. მოდით ვისაუბროთ ბარათაშვილის ქუჩიდან ყოფილი ციტრუსების მეურნეობის ტერიტორიაზე გამავალი გზის და მალტაყვის სანაპირო ზოლის შემაერთებელი გზის შესახებ, მშენებლობის შესახებ. ჩვენ წინა გადაცემა შეგვყავდა ჩვენი ქალაქის მერი სტუმრად და სწორედ მან გააჟღერა ეს ინფორმაცია, რომ იგეგმება ბარათაშვილის ქუჩიდან მეურნეობის ტერიტორიის გავლით, რომ ახალი გზა შეუერთდეს სწორედ იმ ახლად რეაბილიტირებული მალტაყვის სანაპირო ზოლს. და ეს იქნება უმოკლესი გზა ქალაქის ცენტრიდან სხვისა ნაპირობლივ მისასვლელი. მოგეხსენება დღეს ერთადერთი გზა არის, რომელიც აკაკის ქუჩის და გურიის ქუჩის გავლით მიდის მალტაყვამდე. საკმაოდ მე ვიტყოდი, რომ გრძელი გზაა დღევანდელ მოცემულობაში. ჩვენ ალტერნატივასაც ვთავაზობთ, რომელიც თან გააცოცხლებს იმ უბანს, მეტი მოძრაობა იქნება, მეტი ინტერესი იქნება უბნის მიმართ და თან იქნება ქალაქისთვის ძალიან მისაღები და მოქალაქეებისთვის საკმაოდ კომფორტული. დაახლოებით როდის დაიწყება ამ გზის შენობა? ეს შენობაზე სტენდერი უკვე გამოცხადებულია, საპროექტო დოკუმენტაცია შედგენილია, სამუშაოები დამთავრდება, უბრალოდ სამუშაოები დაიწყება ტენდერის დამთავრებისთანავე გამარჯვებულთან ხელშეკრულების გაფორმებისთანავე, სავარაუდოდ ერთ თვეში. ძალიან კარგი. იგეგმება თუ არა შუქურას მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ხიდის აღდგენა, რომელიც რამოდენიმე ათეული წლის უკან დაწყებული იყო და დღესდღეობით შეჩერებულია და მოხდება თუ არა აი ამ ბულვარის და სანაპირო მალტაყვის სანაპირო ზოლის ერთმანეთში გაერთიანება სწორედ აი ამ ხიდის საშუალებით? ამაზე მოგახსენებთ, ცოტა უფრო შორს უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ მხოლოდ ხიდი არ უნდა განვიხილოთ. იქ არის საკმაოდ საინტერესო ლოკაცია, ეს არის ნიკოლაძის კუნძული, რომელიც დღეს არის გამოუყენებელი. ჩვენ ვფიქრობთ მის განვითარებაზე. დავალება პროექტირებაზე, უფრო სწორად წინადადებაზე უკვე გაცემულია და ვფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში გვექნება რა ფორმით შეიძლება ამ ადგილის გამოყენება. ეს არის უნიკალური ადგილი თავისი მდებარეობით, ქალაქთანაც ახლოს არის, ტურისტებისათვის საკმაოდ მიმზიდველი გახდება ეს ადგილი სწორი მისი გამოყენების შემთხვევაში. რაც შეეხება ხიდს, რა თქმა უნდა, დამაკავშირებელი ხიდი იქნება, თუმცა მე დღეს არ შემიძლია ვთქვა ეს ხიდი იქნება საფეხმავლო თუ საავტომობილო, ვინაიდან თვითონ კონცეფცია ნიკოლაძის კონსულის განვითარების გუჩვენებს უკვე მის მიზანშეცვლილებას, რომ უფრო ხარეს ავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა. მოდით ვისაუბროთ, როდის დაიწყება მდინარე კაბარჭას გაწმენდითი სამუშაოები. ეს პრობლემა დიდი ხანია ქალაქს აწუხებს და ეგ არის ერთ-ერთი ნაწილი იმ დიდი კომპლექსური ღონისძიებებისა, რომელსაც ქვია მდინარე პალიასტომის ტბის ჰიდროდინამიური რეჟიმის აღდგენა. დღეს ვიცით, რომ პალიასტომის ტბა საკმაოდ რთულ მდგომარეობაშია, ამაზე არაერთი მეცნიერი საუბრობს. მას ფაქტიურად ემუქრება დაჭაობება და უნდა აღდგეს მასში ჰიდროდინამიური რეჟიმი, რაც გულისხმობს მის გაბრტყნარებას და წყლის შემოდინება უნდა აღდგეს ტბაში. კაბარჭი და მოგეხსენებათ არის შემაერთებელი პალიასტომის და ზღვის. შესაბამისად პირველ რიგში მისი გაწმენდა არის აუცილებელი იმისათვის, რომ ჰიდროდინამიური რეჟიმისკენ უფრო ეფექტურად წავიდეთ. ხიდის არხის გაწმენა, კაბარჭის არხის გაწმენა თან მნიშვნელოვანია იმით, რომ მოგეხსენებათ, ფოთში საკმაოდ განვითარებული იყო სარიშფოსტო სპორტი. დიდი დაინტერესება იყო ყოველთვის ფოთის მიმართ იმის გამო, რომ თვითონ მდინარეზე, კაბარჭაზე ამ შემთხვევაში იყო საკმაოდ მდორე წყალი, რომელიც სავარჯიშოდ იყო ძალიან ძიმე.
ესე ვთქვათ. ძიმე არ ვიტყოდი, უფრო მისაღები იყო სავარჯიშოდ. ვინაიდან ფიზიკური დატვირთვა მაგდროს უფრო მეტი ხდებოდა და უფრო კარგ შედეგებს ღებულობდა სპორტსმენები. ზუსტად მეორე პროექტი, რაც ამასთან არის დაკავშირებული, არის მდინარე გაბარჯაზე არსებული სანიშნოსლო ბაზის აღდგენის პროექტი, რომელიც უნდა შეესაბამებოდეს თანამედროვე სტანდარტებს და იქნება ასევე მიმზიდველი ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი ქალაქის უცხოელების წინაშე და შესაბამისად შეგვეძლება მან საკმაოდ საინტერესო ტურნირები ჩატარება. მოდით ვისაუბროთ კანალიზაციის პროექტის. როგორც ვთვით, დაწყებულია კანალიზაციის პროექტი და უკვე აქტიურად მიმდინარეობს კანალიზაციის მშენებლობის პროექტი. თუმცა, როგორც ვთვით, ზაფხულისთვის იგეგმება დამატებითი ტექნიკის და მუშახელის შემოყვანა. დიახ, ეს მონიტორინგის შედეგად ჩვენ დავწმუნდით იმაში, რომ არსებული ტემპი სამუშაოების არ იყოს აკვარესი ამაზე. ალბათ მთელი ქალაქისთვის არის ცნობილი, რომ რიგი პრობლემები იყო კანალიზაციასთან დაკავშირებით, თუმცა ამის გარეშე ქალაქის განვითარება ვერ მოხერხდებოდა. ჩვენ ყველანაირად შევეცადეთ, ხელი შევუწყოთ, შეგვეწყო მის უფრო სწრაფ დამუშავებას. ჩავთეთ ყველა ინსტანცია, რომელიც ამ პროექტში მონაწილეობდა, დონორი ბანკიდან დაწყებული დამთავრებული დამკვეთი წყალმომარაგების კომპანიით, გუბერნიაც აქტიურად იყო ჩართული ამ საკითხში. ამ დაწყებული პროექტი უკვე აღარ შეჩერდება, მოდით ვთქვათ. არ შეჩერდება. არ არის საშიშრება, რომ შეჩერდება. არ არის საშიშრება, ჩვენ ამის მყარი გარანტიები მივიღეთ და უფრო მეტიც, ჩვენ მივიღეთ მყარი გარანტიები მისი, რომ გაცილებით სწრაფი ტემპით 2020 წლის ბოლომდე ეს პროექტი დასრულდება. ძალიან დიდი მადლობა. მოდით საუბრის დასასრულს ვისაუბროთ ფოთის თეატრის მშენებლობაზეც. როგორც ვთვით, უკვე ტენდერი დღეს გამოაცხადა ფოთის მერია. დიახ, დიდი ხნის პრობლემა, რომელიც ქალაქში არსებობს. ვფიქრობ, რომ დღეს მისი პირველი ეტაპი უკვე გადაწყვეტილია. ჩვენ მოვამზადეთ საპროექტო დოკუმენტაცია, რაც გომარეობს მასში არსებული ხარვეზე, თეატრის შენობაში არსებული ხარვეზების გამოსწორების სამუშაოებს გულისხმობს. ტენდერი დღეს გამოცხადდა, ველოდებით გამარჯვებულს და დარწმუნებულებით, წელსვე ქალაქი მიიღებს უკვე სრულყოფილად გამართულ თეატრს. ძალიან დიდი მადლობა.